ნატო საქართველოს ურთიერთობის პერსპექტივები და არსებული გამოწვევები. Ამ თემაზე ბორჯომში სამდღიანი სემინარი მიმდინარეობდა. Შეხვედრა სასულიერო პირებისთვის ჩატარდა. Training in NATO და საქართველოს ხორციელდება საინფორმაციო ცენტრის მხარდაჭერით, რომლის ინიციატორიც გახლავთ განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრი და ხორციელდება საქართველოში NATO სამეკავშირო ოფისის ფინანსური მხარდაჭერით. Ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ინიციატივები და პირველ რიგში სასიხარულოა რამდენად ის, რომ ესეთი დიდი ინტერესი გამოიწვია სასულიერო პირებში აი ამ თემატიკამ და ტრენინგმა. თქვენ ნახეთ 40-მდე სასულიერო პირი დაესწრო სამდღიან ტრენინგს და მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ინტენსიური იყო სამუშაო გრაფიკი, ფაქტიურად ძალიან გვიანობამდე წავდათ მამებს მონაწილეობა და ძალიან სასიხარულოა, რომ ძალიან დიდი იყო ჩართულობა, მონაწილეობა ჰქონდათ ძალიან ბევრი კითხვები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს საჭიროებას ამ თემატიკაზე კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდების. დღეს სემინარის დასკვნით ნაწილში სასულიერო პირებს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ვიქტორ დოლიძე და ნიდერლანდების ელჩი საქართველოში იოჰანეს დაუმა ესაუბრნენ. ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებაში რაოდენ დიდია ჩვენი სასულიერო პირების, მამაობების, მეუფების წვლილი და ის მხარდაჭერა და რამდენად მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა იმ პროცესებისადმი, რომელსაც ჩვენი ევროპული ევროატლანტიკური მისაღები ქვია, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, რომელსაც ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი უჭერს მხარს და საპატრიარქოც ამაში ბუნებრივია ერთ-ერთი პირველი გვიდგას გვერდში, რაც ჩემის აზრით მნიშვნელოვანია მომავალში არამხოლოდ თვითონ თავად პროცესის მხარდაჭერისთვის, არამედ ჩვენს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებისთვის. ფიქრობ, ეს არის მნიშვნელოვანი არამხოლოდ საქართველოში მცხოვრების სასულიერო პირებისთვის, არამედ ჩვენთვისაც. საინტერესო დისკუსია. ასევე საინტერესოა ინდივიდუალური კომუნიკაცია ქართველ მკვლევთან. მსგავსი შეხვედრები ეხმარება ქვეყანას მიზნის მიღწევაში. სემინარს სასულიერო პირები საქართველოს თითქმის ყველა რეგიონიდან ესწრებოდნენ. სამდღიანი ინტენსიური შეხვედრების შემდეგ დღეს უკვე ისინი ამბობდნენ, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობებზე აქამდე ინფორმაციას ნაკლებად ფლობდნენ. გარკვეულ რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმს განვიცდით ხშირ შემთხვევაში, ან არასწორად მოგვეწოდება ეს ინფორმაცია და ეხლა გვაქვს საშუალება რაღაც პირველ წყაროებთან ვისაუბროთ, ვინც უშუალოდ ჩართული არიან ამ პროექტებში. ძალიან საინტერესოა ეს ყოველივე. სამღვდელოება უფრო მეტ ინფორმაციას იღებს, რომ მათ შეკითხვებზე საშუალება ჰქონდეთ გასცენ პასუხები. გულისხმობ შეკითხვებს მრევლისგან, რომელიც შეკითხვად შეიძლება მოდიოდეს, რომ აი რას ნიშნავს ეს ყოველივე, რა კურსი აირჩია სახელმწიფო, რა პოლიტიკას ატარებს სახელმწიფო და შესაბამისად ეკლესია როგორც ცოცხალი ორგანიზმი ამაში ყოველივეში ჩართული უნდა იყოს და ფლობდეს ამის შესახებ ინფორმაციას. სემინარის ორგანიზატორები მსგავს შეხვედრებს სასულიერო პირებთან მომავალშიც გეგმავენ.